აკაკიძეებს სახელმწიფო უნივერსიტეტში წიგნი დასავლეთ საქართველოს მე-15-მე-19 საუკუნეებში პრეზენტაცია შედგა. წიგნი ქუთაისელი და თბილისელი პროფესორების ავტორობითაა შექმნილი. მასში ასახულია დასავლეთ საქართველოს ყოფა მე-15-მე-19 საუკუნეებში. პალიტრა ელისმიერ გამოშვებული წიგნი ილუსტრირებულია და 8000 ტირაჟითაა გამოსული. პრეზენტაციას უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლები და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები დაესწრნენ. წიგნი გამოვიდა 2 კვირის წინ დაახლოებით და ჩვენი სურვილი იყო, რადგანაც ის ეხებოდა დასავლეთ საქართველოს, რადგანაც ეხებოდა იგივე ჩვენს ქალაქს, ჩვენს რეგიონს, ამ წიგნის პრეზენტაცია ყოფილიყო ჩვენს უნივერსიტეტში. 2 წელია საქართველოსში ხორციელდება ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი საქართველოს ილუსტრირებული ისტორია. და ამ სერიით გამოვიდა ერთ-ერთი წიგნი დასავლეთ საქართველოს მე-15-მე-19 საუკუნეებში და სწორედ აი ამ წიგნის პრეზენტაცია გადაწყვიტა ქუთაისის უნივერსიტეტმა, ქუთაისის საზოგადოებამ და მე მართლა მოხარული ვარ, რომ ეს წიგნი ასე მასულად თბილად მიიღო ჩვენმა ქუთაისელებმა და ზოგადად იმერეთის მოსახლეობამ. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა წიგნის ავტორებს, განსაკუთრებით ბატონ ჯაბას, რომელმაც დასავლეთ საქართველოს ისტორიის ასეთი სკრუპულოზული მუშაობისა და შესწავლის შემდეგ ასეთი მშვენიერი ნაშრომი დადო და მე აღნიშნე, რომ ფრიადი ძალიან კარგი საახალწლო საჩუქარი არის იმერეთის მხარისათვის, დასავლეთისათვის ასეთი მნიშვნელოვანი ისტორიული ნაშრომის სახელმძღვანელოს პრეზენტაცია დღევანდელ დღეს. ეს ძალიან საინტერესო წიგნის პრეზენტაცია იყო ჩვენს უნივერსიტეტში, სადაც ბატონმა სულხანმა, ბატონმა ჯაბამ წარმოადგინეს დასავლეთ საქართველოს ისტორია მე-15 საუკუნედან მე-20 საუკუნემდე, სადაც ძალიან საინტერესო არის გადმოცემული ზოგადად ეს ისტორია, საინტერესო რომ დასავლეთ საქართველოს შეეხება და პალიტრაელი ძალიან საინტერესო, ანუ პოლიგრაფიულად ძალიან მაღალ დონეზე დამუშავებული წიგნია. ადამიანებს, ვისაც ისტორია აინტერესებს და ადამიანებს, ვისაც უნდათ რომ შედარებით დიდ ენაზე გაიგონ ის ყველაფერი, თუ რა ხდებოდა იმ საუკუნეებში, ამის შესაძლებლობა ეძლევათ. ჩვენ დავსვით საკითხი, რომ მსგავსი გამოცემა ერთი გამოვიდეს უკვე ქუთაისზე და ქუთაისის ისტორიაზე სამეცნიერო დონეზე დამუშავებული, რაც ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება საზოგადოებისთვის. ძალზე მნიშვნელოვანი დღეა ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში და ჩვენი კუთხის ცხოვრებაში. ეს წიგნია ძალზე საჭირო და აუცილებელი, რამე თუ ეს პერიოდი არ არის ჩვენს მოსახლეობაში ცნობილი, რა თქმა უნდა სპეციალისტების გარდა. ამდენად ეს წიგნი იყო აუცილებელი, რომ გამოცემული იყო და გამოცემული იყო ზუსტად ამ ფორმატით, ამ ხატული ფორმატით, ასე რომ ულოცავ ყველა ამ წიგნის გამოშვებას.